რუსეთის ერთ-ერთი საუკეთესო პლასტიკური ქირურგი ქვავს დღეს სტუმრად. ოღონდ სულ სხვა ისტორიით. ხალხთვის სამი ციცინო შურღაია. დაბალუშიტების საქმე. მე ძალიან მინდა ვთქვა, სულ სხვანაირი ციცინო შურღაია იმედია გამოდიო კარგი შოუ გამიგონი. ახლა ხანს გნახეთ ანდრეი მალახოვის გადაცემაში. Сарат сарат ამ ტიტულით მოგიხსენიეს და პირველ რიგში გილოცავთ ასეთ დიდ აღიარებას გადაცემას ქვია პუსტ გავარათ. მე რატომ ღაც რჩება ხოლმე შთაბეჭდილება რომ თქვენ არასდროს არ გაღელვებთ რას ჭორაობენ თქვენზე. მთავარი არის თქვენი საქმე და ის პროფესიული წარმატებები რაც თქვენს უკან დგას. მაგრამ სანამ ამაზე ვისაუბრებდეთ როგორც ქალმა ქალს მინდა კითხოთ. Არ არის ძნელი ეს თქვენთვის რომ საქართველოში სულ სხვა ისტორიით გიცნობენ ვიდრე რუსეთში. იმიტომ რომ სახელი ციცინო შურღაია რაღაც ძალიან რთულ ქალურ მომენტებთანაც ასოცირდებოდა ხოლმე. მიხარია რომ ეს ყველაფერი უკან არის და აღარ გტკივათ. არა, ნამდვილად არ მტკივა. დაილაპარაკონ. თქვენი გადაცემა ხომ იყო ამას წინა და მირეკას ჩემი მეგობრები რომლებიც ესწრებოდნენ თქვენ ჩვენ ქორწილს. ერთი მირეკას და ნახე და თქვენი ქორწილი გამახსენდა. გავახსენდა რომ იმ თქვენ გავახსენდათ. გამახსენდა იმ კაცმა დიდი საჩუქარი მაჩუქა ამ ქორწილზე და აი კიდე ლაპარაკი იყო იმაზე რომ თითქოს მე საერთოდ არ ყოფილვარ და მე თქვი რა ხარ ახლა ეს ფული ხარ დაუბრუნო უკან მე ასეთი ეპიზოდებით და რაც თავია წარმატებული იყო არავი ექსასია მომნა თქვა ხა ამერიკაში ზივარ და მეკითხებიან რომ რა თქმა უნდა თქვენ ამას ამოჭრით მაგრამ არ ამოჭრით ამოჭრით გაჩნერას კი მართალია რა თქვენი ქმარი რესტორნის მომღერალი იყო და გაქურდა და წავიდა ხო ქმარი ძალიან წარმატებული ქართველი მომღერალი იყო მოდით თქვა კი რა თქმა უნდა მე არასდროს არ მithkoms რომ ის არის არა წარმატებული და თქვენ ის გიყვარდა და ალბათ ამდენი ხანი ამიტომაც კი გადაცემაზე მე ამდენი ხანი არ მტკივა მაგრამ ეღობა თვითონ ახალი მამაკაცი არსებობს თქვენს ცხოვრებაში მამაკაცი ახალი არსებობს ჩემ ცხოვრებაში. ეს მამაკაცი არის ძალიან პატარა, 7 თვის არის, 8 თვის ხდება. ეხა ეს არის ჩემი შვილი შვილი. მამაკარია. ისეთი მამაკაცია, ისეთი საყვარელია, რომ მე არც ვიცოდი კი, ამბობდნენ რომ მე მემაჩენეს ჩემი შვილია. ციცინა შურღაია ბებია გახდა და მოდით მიულოცოთ მას. საყვარელია. შვილის და შვილის ცხოვრების აზრს პოულობ ამაში. машин საკმარისია რა თქმა უნდა. ეხა იმა თქვათ გადაწყვიტე შეცვალო რაღაცა და იმდენი სიბინძურე შემოვიდეს ახლა როგორც გითხარით და ეს ჯობია? ღირდა ეს სიყვარული ამათ. სიყვარული წინასწარ წაგებული თამაშია. არის დაავადება. დაავადება მართლაც. კი, რა თქმა უნდა, ეს არის დაავადება. გამოწვეული არის გორმონები. ყველა დაავადება, როგორც დაავადებას აქვს ესეთი და დასაწყისი ფაზა. ანუ თქვენ ავად იყავით, თქვა ბატონო. ყველა ავად არის, ვინც შეყვარებულია. ძალიან ბევრი ქართველი ქალბატონი თulis რომ მოიგო იმან, ვის გვერდითაც მამაკაცია. ეს ასეა. მაი ახლა ქართველი შეიძლება თვლიდეს მაპატიოს ქართველებმა მაგრამ იმიტომ რომ საქართველოში ალბათ ბევრს უყურებენ აი საპნის ოპერებს და იმიტომ თვლიდეს რომ საპნის ოპერის დონეზე და საპნის ოპერის ფილმებში მოგებულია ის ქალი ვინც დაეთრია მამაკაცი წაგებულია ის ვინც დარჩა მარტო ქალი ხო ძალიან ხშირად მისვენენ რომ ჩვენ ცხოვრობთ ერთად 25 წელი 23 წელი ერთად ხომ არსებობს ასეთი სიყვარული ქალბატონიც არ არსებობს, მაი, არ არსებობს. ნახან თქვენ და მე არ გქონდა იმას ხომ არ ნიშნავს, რომ ეს უკვე პათოლოგია და სერიოზული პათოლოგია. ანუ თუ 25 წელი ერთი კაცი გიყვარს, პათოლოგიაა. სერიოზული პათოლოგია. ძალიან სერიოზული პათოლოგია. არა, მე კი არა, მე როგორც მეცნიერი ამას ხო შეიძლება ახლა ვიღაც ამოთქვას, რომ თქვა ქალბატონ ციცინოს არ გამოუვიდა პირველ ქორწინებაში, არ გამოუვიდა მეორე ქორწინებაში, მეც არ გამომივიდა და ამას მეორეში არ გამოგიოთ, მაი არა. რატომ წყევლი? არ კი არ წყევლით. სიყვარული 3 წლის მერე წავა და რა ასე. რატომ დაქორწინდით თუ იცოდით რომ 3 წელიწადში გაგივლიდა? რატომღაც მინდა და რომ ჩემს გვერდ ყოფილიყო ადამიანი, რომელიც და მე შევატყვე რომ ეს ადამიანი თავისი გადმოცემით, რა თქმა უნდა, ჩემ ზოვარეს დღეში იყო. იმდენად ძულდა ეს სიტუაცია, ნუ თავისი ყოფილი ცოლი რომ ხანდახან ვაწყნარებდი რომ კარგია, ხათლათ ასე არ იქნებოდა. აი ხო აღარ ახარ იმასთან, ხო ხარ ჩემთან. და მე რაც ამარტო დარჩა ხალხთან ციცინოს არ იყო ძნელი და როცა ყველა განიხილავდა თქვენს პირად ისტორიას. ხო საშინელება იყო თან როგორ
განიხილავდნენ, იცით, საერთოდ ისე არა, როგორც ეს იყო. ათასი ვერსიები მოვისმინემ ჩემს იმაზე, რომ ვთქვა, რაღაცა ფიქტიური ქონდა. არ ვიცი, ეთქვა თუ ფიქტიურად უნდა და ვთქვა ხელის მოწერა და ეს პრობლემა ჩემთვის არ იყო, მაგრამ აქ ის თამაშობდა ისეთ სიყვარულს, რომ ღამე მაგვიძებდა და ეანი არაფერი რა მოხდა, ვერთხები რა მოხდა, ეს არაფერი შეხარჩემი ღმერთისგან საჩუქარი და უბრალოდ მამაჩემი და თავზე მისვლს ხელს, მეტი არაფერი ისეთი არ ეძინა დღე და ღამე. ყოველი მისი სახში მოსვლა ჩემთან, სამსახურიდან 1000 SMS-ი, თბილისში წამოვიდოდი და ხინკალებიც იყვარდა, ჩავედი და ხვდებოდა და სადღაც წამიყვანდა ვიღაცის თავის მეგობრის კონცერტი იყო. ეხლა მისი მეუღლე ხომ უყურებს ამას? უყურებს, მე ვამბობ სიმართლეს და ისინი ახსოვენ რაღაცას ფუთას. შეიძლება მეც რომ უყურე, მეც ვტკივოდა ეხლა და მე ვამბობ სიმართლეს. ხანდახან მეჩვენება რომ ეს ორი ქალის ქიშპია. არა, როგორ გიკადებოთ ეხლა. მეც ვიყავი პირველ ქმართან და აი ეს მინდა კითხოთ, არავინ არ იცის თქვენი პირველი ქორწინების შესახებ და მომიყევით კარგად. მე სიყვარულით გავთხოვთ, იქო მთელი ცხოვრება ვიცნობდით ერთმანეთს და რამდენი წლის იყავით? 24-ის. 24-ის. და ვინ იყო თქვენი პირველი? ჩემი პირველი მეუღლე იყო, სტაუდა როსტოვში, სახელი გვარი თქვა. როგორც გნება? მეორეს ყველა იცნობს და პირველი ისტორია არავინ არის. ქანთარი, ეს საკმაოდ სიმპატიური. ანუ ქართველი ხო ის? ქართველი ხო? და მე წავედი ერთად მოსკოვში. ისიც ასეთი სიმპატიური. ძალიან ხო, თავნა მეუნება მამაცი ბეთ ბუ კრასავცებ ქეხვაძილას, ხვაძით ეს. თქვენ ესე ფიქრობთ, რომ მორჩა? თავნა მეუნება, რომ ორი კრასავეცი საკმარისი ცხოვრებაში. ის პირველი როგორი? ნამდვილად ხო. ახ ზოგს ის მოწონს უფრო. ზოგი მეუნება, რომ თქვათ ის უფრო კარგია და ეს როგორ მოგეწონა იმის შემდეგ და რაღაცა. აი ეს ზოგი ესე ამბობს, ზოგი ისე ამბობს და არ ვიცი. ანუ ციცინო შურღაიას როგორ ყველა ქალს გულსუჩქროლებს ყველაზე სიმპატიური მამაკაცი. ეს მომენტს დაუმთავრდა ეს სიყვარული ჩემს მიმართ და აი როდესაც ვთავდება სიყვარული მამაკაცი მე ეძებს ახალ სხეულს. აი მე რა სიმწარეს ამბობ. სხეულს ეძებს ახალს და პროპოულობს აი ამ ახალ სხეულს იმ ქალს. არანაირი შენს მიმართ ღალატი და ვთქვა რუსებს აქვს კარგად. გიღალატა და ქართველებში ყველაფერს ღალატი არა, გაგცვალა თავიდან. измена, изменил. ანუ თქვენ როგორ ეხა და გამცვალა ხო იმ მანვე პირველად? რას ნიშნავს გამცვალა? სხვა სხეული მოძებნა. ეს თქვენ როგორ გაიგეთ? როგორც გავიგე და როგორც არის ესე. რომ ახლა სხვა ქალი და იმ ქალის უკვე